სპეციალური ფონდი, მატერიალური სიდუხჭირე, სახელფასო ფონდი, ანაზღაურების ფონდი. 64% გაზარდა. 22 ახალი მანქანა შეიძინა. Ეს საწყოს აპოხი. Რა თქმა უნდა, ითვალისწინებთ და საქმე იმაში დახლოთ, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისის სამგორის რაიონის სოფელ წინუბნის უბრალოდ ურბანულ ტერიტორიულ ქსოვილში. Და ყველა წარმოუდგენელია ის, რაც ხდება. Ai amchela urbanul națiilor, ce ni calaki sa argaciune sa aibă canalizație. Ești ari oulat armă udgenelui, da? Ești ari pirdapiri prerogativa, merisa, da, gamgeobisa, romlep sa tunda uzrunul auto. Da, calaki sa municipalitatea pirdapiri gamocueva, ești canalizație, arcona, ești gamoicu, ești arcona, zalien se rezolvă probleme. Am raion, da, sa hlebistuis, da, mitumete, denulta, compactura, ce sa hlebistuis, pe tavat, hedal, da, ne mindea, tovot, rom, aibă, da, brevine, da, სახურავი არ გააჩნია კომპაქტურად ჩასახლების ცენტრს, სადაც დევნილებიც ხოვრობენ. არადა ტოლთა და განსახლების სამინისტრო ძალიან ხშირად იწონებს ხოლმე თავს რეაბილიტაციის ცენტრების, სარეაბილიტაციო ცენტრების რემონტისა და რეკონსტრუქციის საკითხებთან დაკავშირებით. მაგრამ ეს არის როგორც ცენტრალური ხელისუფლების მოსაგვარებელი, პირველ რიგში ადგილობრივი ხელისუფლებისა, რომელსაც თითი-თითი არ დაუკარებია, გარდა იმისა, რომ გაიზარდეს ხელფასები 64%-ით, შემოიყვანეს ავტოპარკში ახალი 22 მანქანა, დაიმატეს საწვავი საშუალებებისთვის თანხები და მე მაინტერესებს სახელმწიფო კანდიდატი, როცა მოგზანდება აქ, რა კითხვას გასცემს, როგორ გასცემს ამ კითხვაზე პასუხს. Mașii როცა მილიონებით იზრდიან, ჯამაგირებს და ხელფასებს და კანალიზაციის ელემენტარული პირობები არ არის შექმნილი და ანტისანიტარიას მიაქვს აკავრობა. Როგორ შეიძლება რომ მათ თავი მოიწონონ და დაპირება გასცენ შემდგომში? Ამ უბანში ყველაზე დიდი პრობლემა არის კანალიზაცია, სოციალური პრობლემები. Არ აქვთ ამათ უშუალოდ სახურავების დიდი პრობლემა აქვთ, არ არსებობს კანალიზაცია. Წყლის პრობლემა ეხლა და ეხლა მოეხსნებათ, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა მაინც გარემოს დაბინძურება არის. Garemus dațvas, șevat obinet, schelhaze, aris, gangași, atehili, magnem ratomha, cerșerobit, araris, reagireba. Zalien beurisa am croebia, romlevis, filtrebis, gareșe, mușaul, să-i da vinzureba, hteba, scoada, scoada, teritorie. Vezi, mă citam majoritatea deputatii, candidatei, var, Orhevi, aeroporti, Lilo, da, și mă irte buli soplevi. S-a dat titmis, oleze didi problema, aris, umușevroba, aris socialuri, sakithevi. Ყველგან მოსაწესრიგებელია აგრეთვე ტრანსპორტი. რითიც უკმაყოფილოები არიან აქაური მაცხოვრებლები. Ჩვენი პირველი ამოცანა ის არის, რომ ჩვენი არჩევის შემთხვევაში, მთავრობაში მოსული შემთხვევაში მხარი დაუჭიროთ ამ ჩვენ ამომრჩევლებს, გაუმჯობესოთ სოციალური საკითხები და რაც მთავარია, დიდი ყურადღება მივაქციოთ გარემოს დაბინძურებას.